მოგესალმებით, გამარჯობა, მე სანდრო ლორთქიფანიძე ვარ, ეს კი გადაცემა სარჩევია, რომელშიც ჩვენ საუბრობთ წიგნებზე, მე გიყვებით, გირჩევთ წიგნებს, რომელთა შესახებ შესაძლოა არც კონდეთ გაგონილი, თუმცაღა ეჭვი მაქვს, რომ დღევანდელი გადაცემის ძალიან ბევრი წიგნის შესახებ გაგონილიც გექნებათ და მათი ავტორები თუ მთავარი მოქმედი გმირები ძალიან გეყვარებათ კიდეც, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ასე ვთქვათ სპორტულ გუნებაზე ვართ და საუბრობთ საფეხბურთო წიგნებზე, შეიძლება ასე ითქვას, თუმცაღა არა მხოლოდ საფეხბურთო, მოკლედ ამას მიხვდებით გადაცემის განმავლობაში. Უბრალოდ დასაწყისისთვის მე გეტყვით, რომ ჩვენ გადაცემის პირველ ბლოკში მოგიმზადეთ 4 წიგნი, რომელი 4 წიგნიც უნდა გაგახაროთ, რომ ქართულ ენაზეა თარგმნილი 4-ვე და ამისთვის ამით გაგვანებივრა გამომცემლობა არტანუჯმა, რომელმაც ბოლო წლების განმავლობაში ასეთი გეზი აიღო და გამოსცა რამდენიმე ძალიან ცნობილი ფეხბურთელის ავტობიოგრაფიული წიგნები. მე ეს წიგნები მოვიტანე დღეს აქ და თითოეულს გაგაცნობ და ორიოდე სიტყვას ვიტყვი. აი პირველი, მოდით დავიწყოთ პირველი ზლატანიდან, ზლატან იბრაჰიმოვიჩი, იბრაკა დაბრა, როგორც მას ხშირად ეძახიან ხოლმე. საოცარი ადამიანი თავისი ცხოვრებით, თავისი სტილით, საფეხბურთო სტილით და ასევე, რა თქმა უნდა, თავისი საფეხბურთო ბიოგრაფიით, თუნდაც ძალიან ხშირად მიდის დავა რონალდო ჯობია თუ მესი, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი არსებობს, ვინც ეძახის ხოლმე, რომ არც ერთი არამედ ზლატანია ყველაზე მაგარი, ვინ არის ყველაზე მაგარი ეს საფეხბურთო მიმომხილველი. ლებს გადაულოცოთ ამის გარკვევა და თქვენ თუნდაც ფეხბურთის მოყვარულებს მე კი გეტყვით ლიტერატურული კუთხით რამდენად საინტერესოა ეს წიგნი და ის ნამდვილად საინტერესოა იმიტომ რომ ზლატანი რამდენადაც ასე ვთქვათ ავანჯურისტი ფეხბურთელია შეიძლება ითქვას იმდენადვე ავანჯურისტი მწერალი გამოდგა რა თქმა უნდა ლოგიკურია რომ თავად ზლატანის დაწერილი არ არის წიგნი და მას აყვანილი ყავს ეგრეთ წოდებული ghostwriter მწერალი მოჩვენება ანუ ადამიანი რომელსაც ქირაობენ ხოლმე ცნობილი ადამიანები იმისთვის რომ მათ წიგნები დაუწერონ, მაგრამ ზლატანი ბოლომდე გულწრფელია ამ წიგნში, ის იხსენებს თავის ბავშვობას, ბავშვობის წლებიდან იწყებს თავისი ავტობიოგრაფიის მოყოლას და დღემდე მოდის, იხსენებს ყველა იმ გუნდს, რომელშიც გამოიარა და ასეთი გუნდი ბევრია ნამდვილად, იმიტომ რომ ბოლო წლების განმავლობაში ის თითქმის ყოველ წელს იცვლიდა ხოლმე კლუბს, საუბრობს ბარსელონაზე, საუბრობს ინტერზე, საუბრობს ყველა ფერზე, რაც გამოულია დღევანდელობამდე, მაგალითად წიგნი იმდენად საინტერესო იწყება თავიდანვე მისი და პეპ გვარდიოლას პირველი შეხვედრით, სადაც პეპ გვარდიოლა ეუბნება მას, რომ ბარსელონაში არ არიან, ასე ვთქვათ, ძალიან მედიდური და ამპარტავანი ფეხბურთელები და აქ არავინ დადის პორშეებითა და ფერარებით ვარჯიშებზე და ზლატანი უკმაყოფილო ამით ეუბნება გასაგებია, მაგრამ თავისთვის შემდეგ ფიქრობს და აგრძელებს წიგნში თხრობას, რომ თავიდანვე დავინახე პეპის ოდიოზური ფიგურა ბარსელონაში და ვერ ხვდებოდი რატომ იყო მისი გადასაწყვეტი, რითი ვივლიდი მე ვარჯიშზეო. შემდეგ მათ შორის შავმა კატამ გაირბინა, ცნობილია კიდევაც საფეხბურთო გულშემატკივრებისთვის. წერს ყველა ფერზე ზლატანი ძალიან გულწრფელად და ნამდვილად ძალიან საინტერესოა. მოდით, ნუ არ გავჩერდები მე მხოლოდ ამ წიგნზე, იმიტომ რომ კიდევ სამი ასეთი წიგნი მელოდება. მეორე წიგნი, რომელზეც ორიოდე სიტყვას გეტყვით, არის უეინ რუნის 10 წელი პრემიერ ლიგაში. რუნი საუბრობს ძალიან საინტერესო პერიოდზე, დაწყებული ევერტონი და შემდეგ მანჩესტერ იუნაიტედი გაგრძელებული, საუბრობს თავის დებიუტზე მანჩესტერში, თავის ოცნებებზე, ალექს ფერგიუსონთან ურთიერთობაზე და ყველაფერ ამას ასევე დიდი გულწრფელობით აღწერს, განსაკუთრებით მანჩესტერ იუნაიტედის გულშემატკივრებისთვის ეს წიგნი ალბათ ძალიან საინტერესო და საყვარელიც გახდება, იმიტომ რომ აღწერილია რაც თავარია კულისები, საფეხბურთო კულისები, რომელსაც მოედანზე ვერ ხედავთ ხოლმე თამაშამდე და თამაშის შემდეგ რეაქციები, შთაბეჭდილებები და ასე შემდეგ. კიდევ ერთი ადამიანი, რომელიც მანჩესტერს უკავშირდება, თუმცა აღა ამ წიგში მხოლოდ მანჩესტერ იუნაიტედზე არ არის საუბარი, ეს დევიდ ბექემია. გაგიკვირდებათ და ის ისეთივე სიყვარულით შეიძლება ითქვას საუბრობს მადრიდის რეალზე, როგორადაც მანჩესტერ იუნაიტედზე, თუმცაღა აქვე აღნიშნავს, რომ მისი ყველაზე დიდი ოცნება ბავშვობიდან იყო, რომ გახდარიყო მანჩესტერ იუნაიტედის გმირი, გახდა კიდეც ალბათ მიუხედავად იმ სამწუხარო შეტაკებისა თუ გაუგებრობისა, რაც მას მოუხდა მწვრთნელთან და რის გამოც დატოვა კიდევაც კლუბი, თუმცა დევიდ ბექემის ეს
საკმაოდ სკელტანიანი წიგნი. Ალბათ წარმოდგენას შეგიქმნით, თუ რეალურად რა ხდებოდა მანჩესტერში, რეალში და ამის შემდეგ, თუნდაც საფეხბურთო მოედნის გარეთ, დევიდ ბექემის ცხოვრებაში. Მე ვიცი, რომ საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანია, ვისაც დევიდ ბექემი ძალიან უყვარს, განურჩევლად მისი კლუბებისა. Არსებობენ ისეთი ადამიანებიც, ვინც არც მანჩესტერს გულშემატკივრობს, არც რეალს, და ბექემი მათი საყვარელი ფეხბურთელია მაინც. შესაბამისად, მათთვის დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო იქნება ეს წიგნი. Და ბოლოსთვის, ტკბილი ლუკმა მოიტოვე სულ ყველაზე ახალთახალი ცხელ-ცხელი წიგნი, რომელიც სულ ახლახანს გამოიცა და რომელიც, მე ვფიქრობ, არა მხოლოდ ფეხბურთის გულშემატკივრებისთვის არის საინტერესო წიგნი, არამედ საინტერესო წიგნია ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც აინტერესებს თუნდაც მენეჯმენტი, თუნდაც ადამიანთა ფსიქოლოგია და ყველაფერი სხვა. Alex Ferguson-ი, ადამიანი ლეგენდა, მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, ადამიანი, რომელზეც დგას, შეიძლება ითქვას, თანამედროვე ბრიტანული საკლუბო ფეხბურთი, ადამიანი, რომელიც თავის ავტობიოგრაფიაში აღწერს არა მხოლოდ თავის ბიოგრაფიას, დაწყებული აბერდინიდან გაგრძელებული სამწვრთნელო კარიერით მანჩესტერ იუნაიტედში, სადაც 27 წელი გაატარა როგორც მწვრთნელმა, არამედ აღწერს ასევე თავის შეხედულებებს პოლიტიკაზე, ხელოვნებაზე, თანამედროვე ცხოვრებაზე, ყველაფერზე. და Alex Ferguson-ი განათლებული ადამიანია, ნამდვილად ამ წიგნის წაკითხვის შემდეგ დარწმუნდებით ამაში, არა მხოლოდ როგორც საფეხბურთო მწვრთნელი და მოაზროვნე, არამედ ზოგადად პერსონა, ინდივიდი, რომელიც ძალიან საინტერესო აზრს აფიქსირებს ყველა საკითხთან დაკავშირებით. ამიტომ წაიკითხეთ სერ ალექსის ეს ძალიან საინტერესო გულწრფელი ბიოგრაფია, კიდევ ერთხელ გადახედეთ ბოლო წლების საფეხბურთო, ესე იგი, ნებათაღელვას და შესაბამისად, კიდევ უფრო მეტი გაიგეთ, რა ხდებოდა ამ დიდ სამყაროში. აი ეს ოთხი წიგნი დარწმუნებული ვარ, ძალიან საინტერესო იქნება თქვენთვის, ვისაც გიყვართ ფეხბურთი, ან არ გიყვართ ფეხბურთი, მაგრამ გაინტერესებთ ცნობილი ადამიანების ბიოგრაფიები. ამიტომ შეგიძლიათ საქართველოს წიგნის მაღაზიებში იკითხოთ, შეიძინოთ და იკითხოთ კვლავაც. ალბათ მოგეწონებათ, იმედი მაქვს. რაც შეეხება ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილს, ვაგრძელებთ საფეხბურთო თემას, როგორც ავიღეთ დღეს ასეთი გეზი, და მეორე ნაწილში ჩვენ ზოგადად საუბრობთ ხოლმე არამხატრულ პროზაზე. შესაბამისად, ამ ნაწილში მე გავაერთიანე არამხატრული პროზა და ქართველი ავტორი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო წიგნების ციკლი ელის კვლავაც და კვლავაც ფეხბურთის გულშემატკივარს. ალბათ, ვინც დიდი ხანია გულშემატკივრობთ ფეხბურთს, ყველას გახსოვთ გაზეთი სარბიელი. ძალიან ბევრი ადამიანი იქნება მაყურებელთა შორის, ვისაც უყვარდა კიდევაც და ყოველთვის ყიდულობდა ამ გაზეთს. დარწმუნებული ვარ, მეც ერთ-ერთი ასეთი გულშემატკივარი ვიყავი ყოველთვის. და 1995 წლიდან 2009 წლამდე გაზეთის არბიელისთვის წერდა ქართველი მწერალი აკა მორჩილაძე, იგივე გიო ახვლედიანი წერდა, ის იყო სარბიელის მესვეტე და ძალიან საინტერესო სტატიებს აქვეყნებდა სარბიელში ფეხბურთის მიმოხილვას, რა თქმა უნდა, თუმცა არა მხოლოდ ფეხბურთის, ის წერდა ყველაფერზე, რაგბზე, ჩოგბურთზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სხვადასხვა სპორტის სახეობებზე. მოკლედ, ზურაბ მეძველიამ, ასეთმა ერთმა ადამიანმა, მოიფიქრა ძალიან საინტერესო იდეა, რომ გაერთიანებინა ეს სტატიები, რომელიც აკას ჰქონდა დაბეჭდილი სარბიელში, გაერთიანებინა წიგნებად და გამოეცა შემდეგ ეს ყოველივე. 10 ტომეული არის ჩაფიქრებული, ჯერჯერობით გამოსულია მხოლოდ ორი წიგნი, რომელიც აერთიანებს აკას წერილებს 1995 წლიდან 97 წლამდე, სამ წლეულს. ეს არის პირველი წიგნი და 1998 წლის პირველ ნახევარზე არსებულ წერილებს აერთიანებს მეორე წიგნი. ორივე წიგნი შეგიძლიათ შეიძინოთ, ქართულად არის, რა თქმა უნდა, რა გასაკვირია, და ძალიან საინტერესოა, შეგიძლიათ დაბრუნდეთ წარსულში, დროებით გადაეშვათ კვლავაც იმ პერიოდში. აკა წერს 90-იანი წლების ფეხბურთზე, იმ ნებათაღელვაზე, რომელიც მაშინ იყო, წერს ქართველ ფეხბურთელებზე ევროპაში, ქინქლაძეზე, ყაველაშვილზე, არველაძეზე, სხვებზე წერს, მაშინდელ დერბიზე, მაშინდელ მილანზე, ბარსელონაზე, იმ გუნდებზე, რომ დორტმუნდის ბორუსიაზე თუნდაც, რომელიც მაშინ ძალიან ძლიერი კლუბი იყო და მხოლოდ ახლახა დაუბრუნდა ამ სიძლიერეს, შეიძლება ითქვას. მოკლედ, ძალიან საინტერესოა და რაც მთავარია, ეს ყველაფერი გადმოცემულია აკა მორჩილაძის შესანიშნავი სტილით, ენით, რომელიც აუცილებლად სიამოვნებით წაგაკითხებთ ამ წიგნებს. ამიტომ დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდი სიამოვნება გელით წინ, ვისაც ან მაშინ არ წაგიკითხავთ ეს სტატიები, ან ეს წიგნები არიცით. ამიტომ შეიძინეთ, იკითხეთ, გაიხსენეთ ეს ყველაფერი და ისიამოვნეთ.
და გადავდივართ ჩვენი გადაცემის მესამე ნაწილზე, ქართულ მშობლიურ სამამულო წარმოების ლიტერატურას განვიხილავთ ხოლმე ამ ნაწილში, როგორც იცით, და რადგან დღეს თან ფეხბურთზე ვსაუბრობთ, ერთადერთი თანამედროვე ქართველი ფეხბურთელი, რომელმაც თავისი ავტობიოგრაფიული წიგნი დაწერა, თუ არ მეშლება სხვების შესახებ ინფორმაცია არ მაქვს და მომიტევეთ, თუ სხვასაც აქვს დაწერილი ასეთი წიგნი, მაგრამ მე ვიცი ერთი ძალიან საინტერესო წიგნი, რომელიც წავიკითხე და ძალიან ბევრი რამ გავიგე ამის შემდეგ. ეს არის შოთა არველაძის ავტობიოგრაფიული წიგნი სახელწოდებით გუშინ. რა ხდებოდა გუშინ შოთა არველაძის ცხოვრებაში? შოთა არველაძე აღწერს ძალიან საინტერესო პერიოდს, დაწყებული 1995 წლიდან და 2009 წელს გამოიცა ეს წიგნი და საუბრობს საქართველოს ნაკრების პერიოდზეც, საუბრობს თურქეთზეც, სადაც ძალიან უყვარდა შოთა არველაძე და აჩი არველაძე, ძმები არველაძეები, ტყუპები და დღემდე ძალიან უყვართ, რადგან როგორც იცით, შოთა არველაძე დღეს საფეხბურთო კლუბ ქაზიმ ფაშას მწვრთნელია. თუმცა ქაზიმ ფაშაზე რა თქმა უნდა წიგში არ შევიდა არაფერი, იმიტომ რომ 2009 წელს არის გამოცემული, მაგრამ საუბრობს შოთა შემდეგ ამსტერდამზე, გლაზგოზე, აიაქსის პერიოდზე, ალკმარზე, თავის ურთიერთობაზე ლუის ვან გალთან, ამ ურთიერთობას რამდენიმე თავი აქვს დათმობილი და ძალიან საინტერესოა ეს ყოველივე. სხვათა შორის დღემდე ძალიან უყვართ შოთა როგორც ამსტერდამში, ასევე გლაზგოში ფეხბურთის გულშემატკივრებს ეს კარგად მოეხსენებათ, მაგრამ კიდევ უფრო საინტერესოა თავად ავტორის მხრიდან მოყოლილი ყოველივე ეს, რა თქმა უნდა, საფეხბურთო კულისების ჩათვლით და რაც მთავარია, ეს ყველაფერი ძალიან დიდი გულწრფელობით არის გადმოცემული. საუბრობს იმ პრობლემებზეც, რომელიც ხდებოდა თავის დროზე, ვთქვათ 90-იან წლებში და შემდეგაც საფეხბურთო სამყაროში, თუმცა საუბრობს იმ წარმატებებზე და იმ იღბალზეც, რომელიც ამ ფეხბურთელს ნამდვილად ყოველთვის ახლდა, იმიტომ რომ მან ევროპის ძალიან დიდ და ძალიან დიდ კლუბებში ითამაშა და ძალიან საინტერესო დაპირისპირებებში მიიღო მონაწილეობა. მოკლედ, შოთა არველაძის გუშინ საქართველოს წიგნის მაღაზიებში თაროებზე შეგიძლიათ თავისუფლად იპოვოთ, შეიძინოთ, წაიკითხოთ არველაძის ფანებმა და არამხოლოდ ქართული ფეხბურთის ფანებმა და გულშემატკივრებმა და ძალიან ბევრ რამეს გაიგებთ ქართულ ფეხბურთზე, მის უახლოეს წარსულზე, აზმყოზე და მომავლის პერსპექტივებზე. ბევრს გაიგებთ ასევე საფეხბურთო კულისებზე კიდევ ერთხელ გავმეორდები და ნამდვილად ძალიან ისიამოვნებთ ამ ავტობიოგრაფიული ნაშრომით. ამიტომ შეიძინეთ შოთა არველაძის გუშინ და ისიამოვნებთ. ასე დამგვარად, დღეს საუბრობდით ფეხბურთზე და სპორტულ სამყაროზე. გავეცანით ზლატან იბრაჰიმოვიჩის, უეინ რუნის, დევიდ ბექემის, სერ ალექს ფერგიუსონის ავტობიოგრაფიულ წიგნებს, ასევე აკა მორჩილაძის ძალიან საინტერესო სტატიებს, რომელსაც ის სარბიელში ბეჭდავდა და წიგნად გამოიცა, და შოთა არველაძის ავტობიოგრაფიულ წიგნს სახელწოდებით გუშინ. მე სანდრო ლორთქიფანიძე ვარ, თქვენ კი უყურებდით გადაცემას სარჩევი.